خلاص هي تام جاكتيا. أما خميس خلاص شاره ولي أكوي بيس بيجي أتوريس ما قرا وبيدان. دابك أذن دي دخرة سدس بيلين دي ما باو بيلي سادر مودان. دتا بانيس ترا تروش فنات نفتا كارخ نيدان. مين أتوري إنستيتوت بيس كام جرو على فانجرا بيدان. داس ما قلا يمزجلي دان سدس مشرملي. وبلبيس شو بلبوبس. داس هم داس هكمل بيس وبلبات بولي. سدس إرتي ساوي سوبلبا. მეორე მოდურს გამარეობაში ყოფნეს გულითო პირველი მაისი მშრალოზე საერთაშორისო დღეა ამ დღეს ვითხოვ იმას ვისი დაიწყება ყველა სხვა და ის ჩვენივე მარტია დღევანდელი დღე არის სოლიდარობის დღე სამწუხაროდ ქართული საზოგადოება არ არის სოლიდარული საზოგადოება სოლიდარობა არის ღირებულება რომელიც არის დასავლადი ჩვენ არ გვასწავლიან სოლიდარობას განათლებული საზოგადოება არის სოლიდარული საზოგადოება უნდა შეიცვალოს საქართველოს განათლების სისტემა. ის თუ რას გვასწავლიან, უნდა ვისწავლოთ თანამშრომლობა და სწორედ თანამშრომლობის საფუძველზე უნდა აღვაშენოთ სოციალური სახელმწიფო. აბური აქცია საპირველ მაისო кайხანია მე არ მახსოვს მე ხშირო თითქმის ყოველთვის წლების მანძილზე ვესწრები ამ აქციას ამიტომ იმის ხვდები რომ ნელ-ნელა იწყებს საზოგადოება იმის გაცნობიერებას რა რაოდენ მნიშვნელოვანია სამოქალაქო სექტორის ში სამოქალაქო სექტორში მოძრაობა მოქმედება საკუთარი მნიშვნელობის გააზრება ჩვენ ძალიან დიდი ბრძოლა გადავიტანეთ მოგულისხმობ კაზრეთის გაფიცვას და 40 დღე გრძელდებოდა ეს გაფიცვა ძალიან რთული იყო თუმცა მიუხედავად ამისა მივახციეთ წარმატება შეთანხმებას და კონსენსუს რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ყველა კონფრონტაცია ზოგადად მე მიმაჩნია რომ არც ერთ საკითხში არ არის მომგებიანი ამიტომ თუ სადმე შეიძლება მივახციოთ შეთანხმებას ამას უნდა ვაკეთებდეთ უმთავრესად აუცილებლად უნდა იყოს ჩვენი ჩართულობით საზოგადოების ჩართულობით ეს ძალიან მნიშვნელოვანია როცა საკუთარ მნიშვნელობას იაზრებ და შენს გასაკეთებელ საქმეს სხვას არ ავალებ მაშინ ყოველთვის ყველაფერი გამოდის